აქციებზე დაწესებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით მინდა რომ გავაკეთოთ ჩემი კომენტარი. ან ბოლო დადგენილებით, როგორც ნახეთ, ბოლო ნორმატიული აქტი რაც იყო, გულისხმობდა იმას, რომ აქციის დროს პარლამენტის წინ მე მგონი წინასწარი შეთანხმება აღარ არის აუცილებელი, მაგრამ მაგალითად თუ არის სპონტანური აქცია ან არასპონტანური აქცია, კიბეებზე და მის შემოგარენში ის უნდა მოხდეს მოქალაქეების განთავსება, ვინც აქციაში მონაწილეობს, რომ მათ არ შეუშალონ სავალ ბილიკზე ჩვეულებრივ მოქალაქეებს, რომლებიც აქციის წევრები არ არიან გადაადგილებაში ხელი. და ანუ ამ შემთხვევაში არ იგულისხმება საგზაო ნაწილი, იმიტომ რომ თავისთავად საგზაო ნაწილიც უნდა იყოს მაშინ გათვალისწინებული ხო საგზაო ნაწილზე გადაადგილებული პირების ინტერესები, რა თქმა უნდა იყოს დაცული და ამასთანავე უნდა იყოს სავალ გზაზე გადაადგილებაში მყოფი მოქალაქეების უფლებების დაცული, რაც არის ჩემი აზრით ყოველდღიურ მიუღებელი, იმიტომ რომ ანუ როცა ადამიანი აქციაში მონაწილეობს, ანუ რას ქვია ეხლა იქ თავისუფლად სხვამ ვერ გაიაროს, ანუ აქციის მიზანიც რაღაც მხრივ ეს არის. მე არ ვამბობ ქუჩების ხელოვნური გადაკეტვა უნდა მოხდეს, აქ ქონდა ამასთან არაერთხელ დაკავშირებით, კი ბატონო, მართლა ხელოვნურად ცდილობდნენ გადაკეტვას აქციის რამდენიმე წარმომადგენელი, მაგრამ ეხლა ფეხით გადაადგილებულ პირს არ შეექმნეს დისკომფორტი, რომ იქ ვერ გაიაროს, ანუ ეს ნამეტანია და ეს უკვე ეწინააღმდეგება კონსტიტუციურად გათვალისწინებულ უფლებას, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ მოქალაქეს აქვს უფლება, რომ სადაც უნდა იქ გააპროტესტოს და შეკრების და მანიფესტაციის უფლება უნდა იყოს ხელშეუხებელი და დაცული. და ეხლა ვიღაცებს თუ დისკომფორტი შეექმნებათ, ეს არის მეორე ხარისხოვანი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვამბობ, რომ ხელოვნურად უნდა მოხდეს დანარჩენი მოქალაქეებისთვის დისკომფორტის შექმნა, მაგრამ თავის თავში იმის ჩაწერა, რომ მათ არ უნდა შეექმნათ დისკომფორტი, ანუ გადაადგილება არ არის შეუზღუდავი უფლება. ანუ მაგალითად იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს თავისუფლად გადაადგილების უფლება, მიუხედავად იმისა მონაწილეობენ თუ არ მონაწილეობენ აქციაში, ეს არ არის ხელშეუხებელი უფლება და შესაბამისად აქციის მოქალაქეებს თუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მოხდება ბუნებრივად, მათი რაოდენობიდან გამომდინარე, არ უნდა მოხდეს მათი უფლებების შეზღუდვა იმისთვის, რომ ვიღაცას გადაადგილების თავისუფლება არ შეეზღუდოს.